საკაბელის ქარხანაში სახელმწიფო პროგრამის აწარმოება საქართველოში დახმარების 1 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა კომპანიამ. ახალი დანადგარები შეიძინა, რამაც წარმოების მოცულობა რამდენჯერმე გაზარდა. ამ ეტაპზე საკაბელის პროდუქცია ძირითადად საქართველოს ბაზარზე იყიდება, თუმცა მენეჯმენტს ევროპის ბაზარზე გეგმები აქვს. დეტალები ნახეთ დავით ჯალღონიას, გიორგი დვალის და ბექა შარაშიძის რეპორტაჟში. ეს ფერადი რგოლი საკაბელის ქარხნის უწყვეტი საწარმოო პროცესის შედეგია. 1500-მდე დასახელების პროდუქტით კომპანია საქართველოს ბაზარზე ლიდერის პოზიციებს ართმობს, თუმცა ამ სტატუსის გასამყარებლად დღემდე მოქმედ მანქანა დანადგარებს ახალი ტექნიკა შეემატა. საკაბელმა სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოს დახმარებით 1 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია განახორციელა. შედეგი საქართველოს მთავრობის წევრებმა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ადგილზე ზესტაფონში გადაამოწმეს, სადაც კომპანიის საწარმო კომპლექსია განთავსებული. განახლებულ ქარხანაში სახელმწიფოს თანადაფ ფინანსება 160.000 დოლარია. ადრე კომპანია ყიდულობდა იზოლაციის მასალას, დღეს უკვე ადგილზე ხდება იზოლაციის მასალის წარმოებაც. დღეს უკვე ისეა საქმე, რომ ამერიკიდან ყიდულობს კომპანია ნედლეულს და საქართველოში ამზადებს მზად პროდუქციას, რაც ძალიან მისასალმებელია. ასევე უნდა ითქვას, რომ ევროპასთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების მიხედვით საქართველოში დასანერგი 2019-ში დასანერგი სტანდარტი კომპანიამ დღეს დანერგა უკვე და აბსოლუტურად ევროპული სტანდარტის პროდუქციას აწარმოებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის ხანძარუსაფრთხო. ტექნიკურმა გადაიარაღებამ საკაბელის პროდუქტიულობა რამდენჯერმე გაზარდა. ეკონომიკის მინისტრის განმარტებით, ახალი სიმძლავრეები ქარხანას დამატებით ფინანსურ რესურსზე წვდომაში დაეხმარება. ახალმა პროექტმა, ახალმა გაფართოებამ კომპანიას მისცა შესაძლებლობა უფრო თანამად მიიღოს მონაწილეობა დიდ ტენდერებში, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, საწარმო შესაძლებლობები გაოთხმაგდა. მათ აქვთ შესაძლებლობა საკმაოდ დიდი მოცულობის შეკვეთები მიიღონ და ამავდროულად მინდა აღვნიშნო, რომ პროდუქციის ნაირსახეობაც გაიზარდა. ის ტექნიკა, რაც ევროსტანდარტების პროდუქტის დამზადებას უზრუნველყოფს, ერთი კომპლექსის ორ ქარხანაშია განაწილებული. საკაბელის ერთ-ერთი მფლობელი ედიშერ მამალაძე ბიზნეს კონტრაქტის გადამღებ ჯგუფს საწარმოო დეტალებს უხსნის. აღნიშნული დანადგარი არის კაბელების შემგრეხი დანადგარი, რომელიც 5x1600 მმ დოლს გრიხავს და იქნება შეგრეხილი საკაბელო პროდუქცია. ეს დანადგარი შევიძინეთ აწარმოე საქართველოს ფარმლებში დაფინანსებით და ამ დანადგარის მეშვეობით დაახლოებით 50%-ით გაიზარდა ამ ტიპის კაბელების წარმადობა. ასევე ჩვენ დავამატეთ პლასტიკატის წარმოება, გრანულების წარმოება, ასევე დავამატეთ ევროპული ტიპის ჰალოგენ ფრი კაბელების წარმოება. ბაზრის ახალი პროდუქციით მომარაგება დაარსების დღიდან საკაბელის ყოველდღიური საქმიანობის ნაწილია. კომპანიის ისტორია 1958 წელს იწყება. ქარხნის გენერალური დირექტორი, რომელიც აქ უკვე 35 წელია მუშაობს, საკაბელის არსებობის მანძილზე გარდამტეხად 2006 წელს თვლის, როცა კომპანიამ წარმოება ახალი მენეჯმენტის პირობებში მნიშვნელოვნად გააუმჯობესა და დღეს მისი პროდუქტი საქართველოს საკაბელო ბაზრის დაახლოებით 20%-ს ფარავს. ამ ეტაპზე მთავარი გამოწვევა ახალი საექსპორტო ბაზრებისათვისებაა, განსაკუთრებით ევროკავშირის. გადაწყვეტ ექსპორტი შეადგენს ჯერჯერობით სამწუხაროდ სადღაც 3% ცოტა მეც და ძირითადად არის სომხეთის რესპუბლიკაზე. ვცდილობთ, რომ გავიდეთ ევროპის ბაზარზე. გვაქვს დიდი გეგმები, გვაქვს მოლაპარაკებები საფრანგეთთან, ლუქსემბურგთან და მე მგონი წელს თუ არა მომავალ წლიდან ექსპორტის რაოდენობა გაიზრდება. წლიური რეალიზაცია საერთო ჯამში აგემატება 20-24 მილიონს. ლევანდელი წელი გვაქვს დაგეგმილი. ჩვენ რო ავიდეთ 25-26 მილიონზე. მოყოველ წლიურად ვცდილობ და სუმცირე 5-10%-ით გავზარდოთ წარმოება. სხვადასხვა ზომისა და დასახელების პროდუქციის მუდმივ მომხმარებლებს შორის ენერგოსექტორის წარმომადგენლები არიან, რომელთა მზარდი მოთხოვნა განახლებული საწარმოს მზარდ ფინანსურ მაჩვენებლებს განაპირობებს. არის თუ არა შესაძლებელი, რომ ის მოცულობები, რაც ჩვენ გჭირდება, დავაკმაყოფილოთ და მოხდეს საქართველოში ამ მოცულობის წარმოება და მეორე არის ხარისხი. ხარისხის კუთხით ჩვენ პრობლემები აქამდე არ შექმნია ქართულ პროდუქციასთან.
მაგრამ პრობლემები არის რომ ის მოცულობები რაც ჩვენ გჭირდება და იმ ვადებში რაც ჩვენ გჭირდება რომ პროექტები დავასრულოთ აქ სანამ ეს განახლება მოხდებოდა მანამდე ვერ სრულდებოდა შესაბამისად ჩვენ ახლა ვფიქრობთ რომ უფრო გაზრდილი მოცულობების პროდუქცია შეეძლება საკაბელს და ეს შეამცირებს იმპორტირებული საქონელის წილს ყოველ შემთხვევაში ჩვენ სექტორში მაღალი ძაბვის გადამცემ ხაზებს most important is quality ყველაზე მნიშვნელოვანია მაღალი ხარისხი, რომელსაც საკაბელი უზრუნველყოფს. ეს პროდუქცია კონკურენტუნარიანია უკრაინულ და ევროპულ ნაწარმთან. იგივე შემიძლია ვთქვა ფასზე, რომელიც ყოველთვის კონკურენტულია, ამიტომ საკაბელთან მრავალწლიანი თანამშრომლობა მაკავშირებს. სწორედ მრავალი წლის მანძილზე გამოცდილი თანამშრომლობის გამო განახლებულ ქარხანას სტუმრები სომხეთიდანაც ეწვივნენ და საკაბელის მენეჯმენტს ჯილდო გადასცეს. ამ პრიზის სახელწოდებაა სანდო პარტნიორი. ეს პრიზი ყველა კომპანიას არ გადაეცემა, მხოლოდ მათ ვაჯილდოვებთ, რომელთანაც კარგი და ნათელი ურთიერთობები გვაქვს. Хорошее взаимоотношение. დღეს ახალ ურთიერთობებს საკაბელი ევროპაში ეძებს. პროდუქციის პირველი პარტია დაახლოებით $100,000 ღირებულებით მომავალ წელს საფრანგეთში გადაიტვირთება.